ამოსულია კანალიზაციაზე, საიზ გევიყანო, საიზ გადავუშვათ, არ ვიცი მე. არ ვიცი, რამდენი ტრანშენი გადახარდა საკრებულოს წმუნებული მაშინ. არავინ გაცო, არავინ არ მოსულა, არავინ არ მოსულა, არავინ მარშენს ხოთან. ასეთი რამე, ნამდვილად არც ვიცოდი, პირველად ხედავ და უცებ რას მოყვება რეაგირება. გაძლევთ პირობას, პირველი საკრებულოს წმუნებულისთანავე. დაგვეხმარეთ, ძალიან გთხოვ. ჩარეთ არის დახურული ქვეყანა? ასეთი დრო, ასეთი მდგომარეობა? მართლა მეფობის დროს არის ხული აკრიბავ და ჩადებულია ჯიბეში სახლი გარემონტა იმანო დინაიყიდაო და უბრალოდ უნდა იყიდო სახლი და ყაი უნდა დაიწყოთ უკვე როდის თანხა არისო სადა დავიწყეთ ის იკეთება კანალიზაციის შემოქმედება მე თვითონ ვიმუშავე ბატონო ჩვენ და საბედნიეროდ ჩვენ და საბედნიეროდ იქით ესე იგი სადაც უნდა გავიდეს ეს ფიკალური მასა ყოფილა ჭები კარგად. შვიდი ჭაული ამოუწმინდეთ შემოუბატონოთ და გადის კარგად. ესე იგი არ არის დაზიანებული. ძალიან გაგვიმართლა. არ მეორე აზრი არის დიდი, ჰა, ერთი კვირა დავიწყოთ, გავაკეთეთ შემოუბატონოთ.